უხმაურად არჩეულია გორში ქართული ოცნების წარმომადგენლების კიდევ ერთ ვიზიტს. ახიპალაძემ რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად გორის სოფლები შემოიარა და მხარდამჭერები 15 ივლისს დაგეგმილ აქციაზე მონაწილეობის მისაღებად მიიწვია. სოფელ ნიქოში ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა ილია მინდიაშვილმა და მისმა ორმა დამ, ასევე ნიქოზის სკოლის დირექტორმა თავაზ მელანაშვილმა ქართული ოცნების სტუმრობა გააპროტესტეს. ეს არის ამ ხელისუფლების სიბინძური პროვოკაცია, რასაც უკვე რამდენიმე თვე ახორციელებს. იგივე სიტუაცია იყო მერეთში, ცოტა დღეს რამდენიმე სოფელში ვიმყოფებოდი და სულ და იგივე ხალხი, ნასომი ახალგაზრდები, რაზეც ძალიან გული მტკივა ამ ახალგაზრდების გამო, იმიტომ დამერწმუნეთ, ვინც დავალებებს იძლევა ის ადამიანები ოქტომბერში გაიქცევიან, აქ აღარ იქნებიან, აღარ ეცხოვრებათ ისეთი ცხოვრები ცხოვრობენ და ეს ახალგაზრდები, რომლებიც დღეს ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, მათ მოუწევს ჩვენ და სამწუხაროდ კანონის წინაშე და იმ ხალხის წინაშე პასუხის აგება და პასუხის გაცემა, რომელსაც ასეთ სისულელეებს და ასეთ ცუდ რაღაცებს აკეთებენ. მაგრამ რას იზავთ? ეს ჩვენი ხელისუფლების სიბინძურის კიდევ ერთი პროპაგანდაა, მაგრამ იმას, რაც დაწყებულია, ნამდვილად ვერავინ ვერ შეაჩერებს და მინდა უთხრა ყველას, რომ ქართული ოცნება აუცილებლად გაიმარჯვებს და მთელი საქართველოს მოსახლეობა იზიმებს ამ დიდ გამარჯვებას ერთად.